რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა მე-11 საუკუნიდან დაიწყო, როდესაც გიორგი მთაწმინდელმა ბერად აღკვეცა კიევ-პეჩორის მონასტრის დამაარსებელი მამა ანტონი და როდესაც ქართველმა ხელოსნებმა ბერძნებთან ერთად უდიდესი წვლილი შეიტანეს კიევის წმინდა სოფიას ტაძრის შენებაში. თუმცა მე-11 საუკუნეში რუსეთი ანუ რუსი მხოლოდ კიევის მიმდებარე ტერიტორიას ეწოდებოდა, ხოლო თანამედროვე რუსეთის მიწა-წყალი მონღოლოიდური ტომებით იყო დასახლებული. მე-12 საუკუნეში საქართველო მსოფლიოს უძლიერესი სახელმწიფო იყო და მუსლიმანი მბრძანებლები საქართველოს მეფეებს უწოდებდნენ უდიდეს მეფეს, ქვეყნიერებისა და სახელმწიფოს სიდიადეს, იესოს მიმდევართა მფარველს, კეისართა მძლეველს, დიდებული ჯვრის დამცველს, ქრისტეს მოწაფეთა გვირგვინს, გურჯის, აფხაზის, შაქის, ალანისა და რუსის მეფეთა მეფეს. საქართველოს სამხედრო მინისტრსაც, ანუ ამირს პასალარს, შესაბამისად ამირათა თვითმყრობელს, აფხაზისა და შაქის ფალავანს, არმენიისა და რუმის მარზპანს, ალანისა და რუსის სარდალს უწოდებდნენ. მე-12-13 საუკუნეებში ევროპისა და აზიის დიდი სახელმწიფოები რუსეთსა და ხაზარეთს, ანუ თანამედროვე რუსეთის ტერიტორიას, საქართველოს ვასალურ სამფლობელო სივრცეთ აღიქვამდნენ. მე-14-15 საუკუნეებში დასუსტდა საქართველო, დაეცა ბიზანტია და აღზევება დაიწყო რუსეთმა. წმინდა კირიონ კათოლიკოსის სიტყვებით, რუსეთის პოლიტიკური აღზევება შედეგი იყო მართლმადიდებული აღმოსავლეთის, ანუ საქართველოსა და ბიზანტიის დაცემისა. მე-13-17 საუკუნეებში რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა ერთობ ფრაგმენტული იყო. როდესაც შაჰაბაზი 1614-17 წლებში საქართველოს აოხრებდა, პარალელურად ფინანსურად ეხმარებოდა შვედებს, პოლონელებსა და ყირიმელი თათრებისაგან იავარქმნილ მოსკოვის ქვეყანას. 1609 წელს ტაშისკართან განადგურებულ ყირიმელ თათართა თანამოძმენი პერმანენტულად აწიოკებდნენ და ხარკს ართმევდნენ მოსკოველებს. 1692 წელს მოსკოვის ტახტზე ავიდა პეტრე I. ზოგიერთი მეცნიერის მოსაზრებით ქართველი უფლისწულის, ერეკლე ბაგრატიონის უკანონო შვილი, რომელმაც მოსკოვი რუსეთის იმპერიად გადააქცია. 1722 წელს პეტრე I-მა ირანის კასპიისპირა პროვინციების დაპყრობა განიზრახა. მან დახმარებას თხოვა ქართლის მეფეს ვახტანგ მე-6-ს, შეხვედრა განჯასთან დაუთქვა. ვახტანგი 40,000-იანი მხედრობით განჯასთან დაბანაკდა, მაგრამ რუსეთის იმპერატორი პეტრე I ვახტანგის ზურგს უკან გაურიგდა ოსმალეთს. აზერბაიჯანის ზღვისპირა ტერიტორიების სანაცვლოდ თურქეთს დაუთმო საქართველო და უკან გაბრუნდა. პეტრე I-ზე მინდობა ძვირად დაუჯდა საქართველოს. ლეკებმა, კახელებმა, მესხებმა და ოსმალებმა სანამ ვახტანგი განჯაში იდგა, თბილისი ააოხრეს. ქართლი ააწიოკეს და ვახტანგ მე-6 1200 რჩეულ ქართველთან ერთად რუსეთში გაიქცა. აღმოსავლეთ საქართველოში თითქმის 20 წლით გაუქმდა მეფობა. 1768-74 წლებში რუსეთ-თურქეთის მორიგი ომი მიმდინარეობდა. რუსებმა ერეკლეს ოსმალების წინააღმდეგ ომში დახმარებას თხოვეს, მაგრამ აწყურთან რუსულმა შენაერთმა გენერალ ტოტლებენის სარდლობით მიატოვა ერეკლე და როდესაც ქართველები ასპინძასთან მარტოდ უმკლავდებოდნენ ოსმალურ არმიას, ტოტლებენი და რუსები თბილისის აღებას და ქართლ-კახეთის დაპყრობას ცდილობდნენ. ამჯერად ერეკლემ თურქებიც დაამარცხა და რუსებიც განდევნა, მაგრამ დადგა 1782 წელი. თურქეთმა ერეკლეს სუვერენიტეტი სცნო დასავლეთ საქართველოზე და ტრაქტატი დადო საქართველოსთან, რომლის თანახმადაც ამიერიდან ერეკლეს კავკასიის ქედს გადმოღმა აღარ უნდა გადმოეშვა რუსეთი. ამან შეაშფოთა პეტერბურგი, რუსებმა პოტიომკინის მეთაურობით აამოქმედეს თავისი აგენტურული ქსელი. ერეკლეს დაუპირისპირეს მოღალატე თავადები, ტახტის მაძიებელი ბიძაშვილები და ბოლოს ქართლის ტახტის დაკარგვით დაშინებული ერეკლე, რომელიც მართლაც არალეგიტიმურად მეფობდა ქართლში, აიძულეს გეორგიევსკის ტრაქტატი დაედო. 4 წლის თავზე 1787 წელს, როდესაც განახლდა რუსეთ-თურქეთის ომი, რუსებმა კვლავაც მარტო მიაგდეს ოსმალთა წინააღმდეგ საქართველო და კავკასია დასტოვეს. 1801 წელს რუსებმა ისარგებლეს ერეკლეს შთამომავალთა შიდა დაპირისპირებით და მუხანათურად მეფობა გააუქმეს ქართლ-კახეთში. დაიწყეს ქალებისა და ბავშვების გაუპატიურება, ტაძრების ნგრევა, ძარცვა და წაბილწვა, ქვეყნის აწიოკება, რასაც 1809 წელს მთიულებმა, 1810 წელს იმერლებმა, 1812-13 წლებში კახელებმა, 1819-20 წლებში იმერლებმა და გურულებმა, 1841 წელს ისევ გურულებმა, 1856 წელს მეგრელებმა აჯანყებით უპასუხეს. სამწუხაროდ ვერც ერთხელ ქართველებმა საერთო პირის გამონახვა ვერ მოახერხეს, რათა საერთო ძალისხმევით გაედევნათ რუსები. რუსებმა ქართული ეკლესიის ავტოკეფალია გააუქმეს. 1850-70-იან წლებში მილიონზე მეტი კავკასიელი გაასახლეს სამშობლოდან. რუსეთის აგენტებმა მოკლეს ილია ჭავჭავაძე და წმინდა კირიონ კათოლიკოსი, მაგრამ 1917 წელს დაეცა რუსეთის იმპერია.
და 1918 წლის 26 მაისს საქართველო დამოუკიდებელ სახელმწიფოდ გამოცხადდა. 1918-20 წლებში ქართულმა არმიამ გენერალ მაზნიაშვილის სარდლობით ორჯერ დაამარცხა რუსები, ერთხელ სოჭის მხარეში, მეორედ აზერბაიჯანში. წესითა და რიგით ჯორდანიას მთავრობას უნდა გაეთვალისწინებინა ვახტანგ მე-6-ისა და ერეკლე მე-2-ის მაგალითები და აღარ ნდობოდა რუსეთს, მაგრამ სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ენდნენ ქართველი პოლიტიკოსები რუსებს და ამით კიდევ ერთხელ მოუღეს ბოლო ქართულ სახელმწიფოს. 1920 წლის 7 მაისის რუსეთ-საქართველოს ხელშეკრულების თანახმად საქართველომ თავი ნეიტრალიტეტის რეჟიმში ჩაიყენა და რუსეთის საამებლად უარი უთხრა ბრიტანეთსა და საფრანგეთს სამხედრო პარტნიორობაზე. ამის შედეგი იყო 1921 წლის ტრაგედია და 70 წლიანი რუსულ-ბოლშევიკური მონობის უღელი. ამის შედეგი იყო ქართული ინტელიგენციის, არისტოკრატიისა და სამღვდელოების თითქმის პირწმიდად განადგურება და 400,000 ქართველი ჭაბუკის, ანუ თითქმის ყოველი მესამე ქართველი მამაკაცის დაღუპვა მეორე მსოფლიო ომში. 1722 წლიდან 2008 წლამდე რუსეთთან პოლიტიკური პარტნიორობა საქართველოსთვის ეროვნული კატასტროფის ტოლფასი იყო.